Diciamo qualcuno a me. Vergave gham Londonit rato mikitine vergave gham sarchevno programa ikneba mashin rotsa ikneba sarchevno programa da es ikneba eronuli sabchos dazerili am ak Londoni arapers shuashi arari Londonshi mivdivar imitom rom sarchevno maratons chirdeba konkretuli puli me dges Saakashvilit byudzhets ver vazivar როგორც პრეზიდენტი. აქედან გამომდინარე მოსაზიდია ფული, რომელსაც გამჭვირვალეთ კიდევ ერთხელ თუ გნება თქვენს ეთერში გამოვაცხადებ ვისგან არის და როგორ დაიხარჯება. ან თქვენ გაქვთ ხარდაჭერის იმედი. თქვენი პარტნიორებისაგან და რაც შეეხება რა თქმა უნდა აბა ახლა რაც შეეხება ბოლო კითხვა ეს ალბათ იმაზე მიუთითებს თქვენი საუბარი რომ ბადრი პატარკაცვილი სავარაუდოდ მოხსნის კანდიდატურას იმიტომ რომ მანაც ისაუბრე იმის შესახებ რომ არის მზად დააყენოს კანდიდატურა საპრეზიდენტო არჩევნებზე. ეგ ალბათ ბადრი პატარკაციშვილის ეკუთვნის ეს კითხვა. მე არ შემიძლია ბადრი პატარკაციშვილის მაგივრად გაქცეთ პასუხები. და დაველოდოთ მოვლენებს და თუ ხართ სერიოზული ჟურნალისტები, ყველაზე პირველები თქვენ გაიგებთ. ბატონ ლევან, საქართველოს პრეზიდენტმა დაიწყო უკვე გარკვეული სოციალური პროგრამების წარმოდგენა საზოგადოებისათვის. აი თქვენ რას თავაზობთ საზოგადოებას, რა სოციალურ პროგრამას, რა შეღავათებს, რამდენ პენსიას და რამ ხელახალფას? ალბათ ეს არის საინტერესო ელექტორატისათვის, რომელიც გისმენთ, მოგცეთ თუ არა ხმა. რას უნდა იყოს? ყოველისა მე რასაც შევთავაზებ ჩემს მოსახლეობას, ეს არ იქნება ტკვილი. განსხვავებით მიხეილ სააკაშვილისგან. თქვენ გამოგიგზავნით მე რას თავაზობ და ის ადგილობრივი არჩევნების დროს მოსახლეობას. გამოგიგზავნით ის იმასაც რას თავაზობ და საპარლამენტო არჩევნების დროს მოსახლეობას და რას თავაზობ და საპრეზიდენტო არჩევნების დროს მოსახლეობას. და ჩემი თხოვნა იქნება გაშიფრეთ ამ დაპირებებში რამდენი ტყვილია. მე პირობას ვდებ რომ ჩემ დაპირებაში ტყვილი არ იქნება. რაც შეეხება ციფრებს და სოციალურ პროგრამას, კიდევ ერთხელ გიმეორებ, ეს დოკუმენტი მალე დამთავრდება და თქვენ იქნებით ერთ-ერთი პირველთაგანი, რომელსაც ამას ნახავთ. სანამ არ დამთავრდება, მე სააკაშვილივით ეხა ვერ ავცანცარდები და ციფრების ბახაბრუხს ვერ დავიწყებ. გასაგებია და ბოლოს ალბათ ამაზე მუშაობს ექსპერტთა ჯგუფი ეკონომისტების. ვინ არიან ეს ეკონომისტები, რომელიც ადგენენ ამ პროგრამას? ყველაფერს გაიგებთ, ყველაფერს თავისი დრო აქვს რა. ყველაფერს აქვს თავისი დრო. უბრალოდ დრო ძალიან ცოტა რჩება. ერთ-ერთი მათგანი მეც ვარ, მეც ეკონომისტი ვარ, მინდა გითხრათ. ან თქვენც ადგენთ? დიახ, რა თქმა უნდა, მე კოორდინირებ. დიდი მადლობა ბატონ ლევან სტუდიაში მოგზანებისათვის. მე მინდა სახსოვრად გადმოგცეთ ღვინის ბოთლი, რომელიც თქვენ რამოდენიმე წლის წინ ჩამოასხით. ძალიან დიდი მადლობა. ღვინო მიხეილ სააკაშვილი. ხო და აი მას წავუღებ ბადრი პატარკაციშვილს. ხო ვარ ნანობთ? რას ნანობ? მე არაფერს არ ნანობ. არასდროს არასწორი გადაწყვეტილება არ მიმიღია, მაგრამ თუ მიმიღია, ყოველთვის გამომისწორებია, იმიტომ რომ არასწორი გადაწყვეტილება არის გაკვეთილი მომავალი ცხოვრებისთვის და არასდროს არ მithქვია რომ მე სწორე ვიყავი, რომ არასდროს რომ წופილიყავი არასწორი. დიდი მადლობა და თქვენი მოსვლა პრინციპში სტუდიაში ალბათ გამართლებული იყო, თუნდაც იმიტომ რომ თქვენ თქვით რომ თუ ჟურნალისტებს ვაწყენდნენ დიდი ბოდიშიო. რა ბოლოს მოკლედ რა გარანტია? ჟურნალისტებს კი არა, თუ საზოგადოებას ვაწყენდნენ ხო? მე რა გარანტიაა ბატონ ლევან რომ შეცდომები არ განმეორდება? ბატონო, რა გარანტიაა რომ შეცდომები არ განმეორდება? თქვენ შეცდომებზე საუბრობდით, როდესაც ღვინის ბოთლი დაიკავოთ ხელში. ეს არ იყო შეცდომა. მე თუ ოდესმე ჩემს ცხოვრებაში, გნებავთ პატარაობაში, დამიშვია რამე შეცდომა, პატარა შეცდომა, მე ეს მიღიარებია სააკაშვილისგან განსხვავებით და ამ შეცდომებზე მისწავლია. მე უშეცდომო ადამიანი არიბადება. დიდი მადლობა. ორმოს მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის. თქვენ შეგიძლიათ დარჩეთ და იყოთ ბოლომდე ჩვენი სტუმარი, იმიტომ რომ ჩვენ მედიაზეც გავაგრძელებთ საუბარს.